საქართველოს შესახებ დებატები იმართება ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის სესიაზე. მოხსენებლებმა გამჭვირვალობის შესახებ კანონი გააკრიტიკეს და თქვეს, რომ ეს კანონი საქართველოს ევროპულ ღირებულებებს აშორებს. Კანონი შეუსაბამოა დემოკრატიისა და ადამიანის უფლებების შესახებ ევროკავშირის სტანდარტებთან. ვენეციის კომისიის დასკვნით, რომლის მოსაზრება სრულად ვიზიარებთ, ეს კანონი არ ღვევს სიტყვის გამოხატვის თავისუფლებას, ზიანს აყენებს პოლიტიკურ პლურალიზმსა და დემოკრატიას. ეს კანონი ამ ფორმით უკან უნდა გაიხმონ. ის ფაქტი, თუ როგორ შეიქმნა ეს კანონი, რომ მან გამოიწვია ქართული საზოგადოების ღრმად დაყოფა, რომ ეს კანონი შეიქმნა საერთაშორისო საზოგადოების რეკომენდაციებისა და გაფრთხილების მიუხედავად, ბადებს კითხვებს ევროპული სტანდარტების მიმართ ქვეყნის ძალისხმევაზე და მის სურვილზე, რომ პატივისცემს ევროპის საბჭოს წინაშე ნაკისრვალდებულებებს. უცხობრი გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონის მიღება საქართველოში არ შეიძლება ისე განვიხილოთ, რომ არ გავითვალისწინოთ ამ ქვეყანაში მოახლოებული არჩევნები. ეს არჩევნები იქნება დე-ფაქტო რეფერენდუმი საქართველოს დემოკრატიულ გზაზე და მის გვერდით მდებარე ქვეყნებთან ალიანსზე. ეს კანონი ასევე უკავშირდება წინასაარჩევნო კამპანიის გარემოში პოლარიზაციასა და დაძაბულობას. ამ კანონს უარყოფითი გავლენა ექნება არჩევნების ჩატარებაზე პოლიტიკური პარტიების თავდაჯერებულობასა და ხალხზე, ისევე როგორც ზოგადად არჩევნების შედეგებზე. ამან შესაძლოა ეჩქეშ დააყენოს არჩევნებისა და მისი შედეგების ლეგიტიმურობა. არასამთავრობო სექტორის გამჭვირვალობის უზრუნველყოფის აუცილებლობა ქვეყნის სუვერენიტეტისა და სტაბილურობის დასაცავად აშკარა გახდა იმ არაერთი შემთხვევის გამო, მათ შორის იმ შემთხვევისა, როდესაც არასამთავრობო ორგანიზაციებმა პარალელური დათვლის ცრუ მონაცემები გამოაქვეყნეს საპარლამენტო არჩევნების დროს. სამწუხაროდ ეს დეზინფორმაცია გახდა საფუძველი მანიფესტაციებისა, სადაც არჩევნების შედეგების ანულირებას ითხოვდნენ. მოგვიანებით ამ არასამთავრობო ორგანიზაციას მოუწია აღიარება, რომ მათი შედეგები რეალურად შეესაბამებოდა ოფიციალურ შედეგებს. მეორე ფართოდ გასაჯაროვებული შემთხვევა უკავშირდება ევროკავშირის კანდიდატის სტატუსს, რომელზეც საქართველოს უსამართლოდ უთხრეს უარი 2022 წელს. არასამთავრობოებმა მაშინ დააორგანიზეს აქციები, ადანაშაულებდნენ მთავრობას და ითხოვდნენ მთავრობის გადაყენებას. იყო რამდენიმე შემთხვევაში, როდესაც არასამთავრობო ორგანიზაციები და მედია ორგანიზაციები იყო გამოყენებული ოპოზიციური პარტიების არაპირდაპირი დაფინანსებისთვის, განსაკუთრებით ბოლო პერიოდში, როდესაც ოპოზიციურმა პარტიებმა დააფუძნეს არაერთი ეგრეთ წოდებული არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელთაც დიდი ოდენობით დაფინანსება მიიღეს. მიღებული იქნა კანონი გამჭვირვალობის შესახებ, რითაც არასამთავრობოებისა და მედია ორგანიზაციებს მოეთხოვებათ, რომ წელიწადში ერთხელ დაადეკლარირონ საკუთარი ფინანსები, თუკი მათი უცხოური დაფინანსება აღემატება 20%. რამდენადაც ოპოზიციური პარტიებისა და არასამთავრობოების უმრავლესობა ეწინააღმდეგებოდა ასეთ გამჭვირვალობას, მიმდინარე საპროტესტო აქციების საფად გარდაიქმნა ძალადობრივ აქციებში. რაც შეეხება პოლიციის ქმედებებს, ისინი მოქმედებდნენ კანონმდებლობის შესაბამისად და რამდენიმე შემთხვევაში სამართალდამცველები თავად დაშავდნენ. ძალის ზედმეტად გამოყენების შესაძლო რამდენიმე ფაქტზე გამოძიებას ატარებს გამოძიების დამოუკიდებელი ბიურო. კანონის პირველი მუხლი უზრუნველყოფს გარანტიას არასამთავრობო და მედია ორგანიზაციებისთვის, რომ კანონი არ შეაფერხებს და ზიანს არ მიაყენებს მათ საქმიანობას. ერთადერთი სანქცია, რომელსაც ეს კანონი ითვალისწინებს, არის ფინანსური ჯარიმა. ქვეყნის მასშტაბით ჩატარებულმა სპეციალურმა გამოკითხვამა ჩვენა, რომ ქართველი ხალხის უმრავლესობა ამ კანონს ემხრობა. ამჟამად ვდგავართ ასეთი რეალობის წინაშე, სადაც სხვა ქვეყნებში მიღებული მსგავსი და უფრო მკაცრი კანონები მიიჩნევა ამ ქვეყნების უსაფრთხოებისა და დამოუკიდებლობის დაცვად, ხოლო საქართველოს შემთხვევაში პირიქითაა. დღეს ჩვენ განვიხილავთ რეზოლუციის პროექტს, რომელიც ხაზს უსვამს გამჭვირვალობისა და ანგარიშვალდებულების შესახებ მიღებულ კანონთან დაკავშირებულ საკითხებს. საინტერესოა ის ფაქტი, რომ ეს კანონი ჯერ ძალაში არ შესულა და მოქმედი არ იქნება ივლისის ბოლომდე. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ განვიხილავთ რეზოლუციის მიღებას ამ კანონის შესახებ ისე, რომ არც კი ველოდებით ამ კანონის შედეგებს. იგივე სიტუაცია LGBTQI+ პროპაგანდის შესახებ კანონპროექტს, რომელიც ჯერ მხოლოდ პირველ მოსმენაზეა და მისი მიღება სექტემბრის ბოლოს მოხდება. დაახლოებით იგივეს, რაც გუშინ წინ გაანართულ სხდომაზე იყო, იქნება განცხადებები, ალბათ ნეგატიური განცხადებები, მაგრამ არსებითი შედეგი ამაზე არ დადგა. კონკრეტულ მნიშვნელოვან რაიმე პრობლემურ გადაწყვეტილებას არ ვეთქვი. ჩვენ ვაგრძელებთ ევროკავშირთან ურთიერთობას ყველა ინფორმაციით, რა ფორმატიც გვაქვს. იქნება ეს საოპერაციო დონეზე, სამუშაო დონეზე, შესაბამისად ეს დიალოგი გაგრძელდება. მას შემდეგ გააქტიურდება ეს პროცესი, რაც საქართველოში ჩატარდება საპარლამენტო არჩევნები და შესაბამისად უკვე ახალი ლეგიტიმაციის მქონე ხელისუფლება გააგრძელებს იმ გზას, რომელიც არის საქართველოს ევროკავშირში. Редактор субтитров А.Семкин Корректор А.Егорова